ძალიან ემოციური ნაწილი იქნება ახლა გადაცემის, რომელსაც დიდი სიამოვნებით ველოდებოდი მე პირადად, მიუხედავად იმისა, რომ გადაცემის წამყვანილობა და სცენარი წინასწარაც ვიცოდი. დანარჩენი მიხედვით. კი ბატონო, სიამოვნებით უერთდები და ვაგრძელებ გოდერძის ნათქვამს. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 აგრძელებს პროექტს 112-ის გმირი ბავშვები და 2016 წლიდან დღემდე ყოველი წლის 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ტრადიციულად აჯილდოებს ჩვენ საამაყო მოზარდებს. მოზარდებს, რომლებმაც ყველაზე მძიმე და გადამწყვეტ წუთებში სხვა ადამიანების გადასარჩენად გადაუდებელი დახმარების ნომერზე დროულად და მიზნობრივად დარეკეს. ახლა სტუდიაში უკვე შემოგვიერთდნენ უსაფრთხოების მართვის ცენტრ 112-ის დირექტორის მოადგილე ქალბატონი მერი ჩიქობავა და 112-ის გმირი ბავშვები ბარბარე ციმინტია, მართა ჭანტურია, ელენე უტიაშვილი და ნია კახიშვილი. სანამ მათზე გადავალთ აუცილებლად, ხაბატონ მერი, უნდა მოგივოცოთ გუშინდელი პროფესიული დღე, თან 112-ის გმირი ოპერატორები დააჯილდოვეს და ძალიან ამაღელვებელი იყო ყველაფერი ამის ნახვა. ახლა კი მოდით საქმეზე გადავიდეთ, ჩვენს გმირ ბავშვებს დაუბრუნდეთ და პირველი უნდა წარვადგინოთ 13 წლის ნია კახიშვილი. მოდით სანამ წარვადგენთ, მანამდე ვკითხოთ პროექტის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი და აი წინა წლების გამოცდილებიდან გამომდინარე ემოციური ნაწილი, როდესაც წინა წლებში დააჯილდოვეთ რამდენი ასეთი დიდებული ადამიანი. დიახ, დიახ. რა თქმა უნდა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა ყველა ბავშვს მივულოცა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე, განსაკუთრებით კი სტუდიაში მყოფ ბავშვებს, ჩვენს გმირებს, 112-ის გმირ ბავშვებს, რომლებმაც გადაუდებელი საჭიროების დროს დროულად დარეკეს 112-ზე. ზუსტად და ამომწურავად მიაწოდეს ოპერატორს ყველა ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც იმ ეტაპზე იყო საჭირო, ზუსტი მისამართი გადასცეს ასევე ოპერატორს და გადაარჩინეს სხვა ადამიანის სიცოცხლე. ქალბატონო მერი, იცით რა მაინტერესებს მაყურებელს ესეც უთხრათ. ეს 4, რომელმაც გადაარჩინა საკუთარი ოჯახის წევრის სიცოცხლე, რა თქმა უნდა, მათ თანას ვიკითხავთ ამას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს 4-ეული წლებანდელი, ანუ ვინც შარშ როდის მოხდა მოქმედება, გადარჩენა ასე ვთქვათ. დიახ, ესენი არიან, ანუ მიმდინარე წლის 2024 წლის იანვარ-თებერვალი, მარტი-აპრილის ამბები. ანუ როგორ იცით, წინა წლის მიწურულს დავაჯილდოვებთ მოკლედ ამ წელს და შემდეგ რა თქმა უნდა შემდეგ მიდა დავაჯილდოვებთ მომდევნო. ერთი კითხვა მექნება ქალბატონო მერი, როგორც თქვენთან პროფესიონალთან, სხვათაშორის ხა შეიძლება ვიღაცა მაყურებელს მოეჩვენოს, რომ რა ხდება განსაკუთრებული, მაგრამ როდესაც თქვენ ოპერატორს ეს საუბრები ძალიან პროფესიულ კითხვებს გისვამს, ამას ყველაფერს პასუხი უნდა გასცე, არ უნდა დაიბნე, აი რა კრიტერიუმით აფასებთ ამ ახალგაზრდებს? რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ხო მარტო მათი ზარი არ შემოვიდა ბავშვების ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში მოზრდილებსაც კი უჭერთ აფექტური სიტუაციის დროს ჩამოყალიბება კონკრეტული პრობლემის, რა ტიპის დახმარება ესაჭიროებათ, ხოლო ამ მოზარდებმა ისე ზედმიწევნით ჩამოაყალიბეს ყველაფერი, დროულად ზუსტად გადმოგცეს მისამართი, ასე ვთქვათ, შეიძლება, დიახ, ბევრმა მოზრდილმა ვერ შეძლოს ეს. როდესაც მოუსმენთ მაზარებს, რა თქმა უნდა, შემდეგ კიდევ უფრო თვალსაჩინო გახდება ეს. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ. ხო, რადგან ახსენეთ, რადგან ახსენეთ მოუსმენ ზარებსო, მოდი დავიწყოთ, კარგით, წარმოიდგინოთ ეს ახლა, მაგრამ რაღაცის რა, მე მგონი რაღაცის თქვა. დავიწყოთ, ერთადერთი მინდა აღვნიშნოთ, თქვენც აღვნიშნეთ, რომ 2016 წლიდან მიმდინარეობს ეს ჩვენი პროექტი. 2016 წლიდან დღემდე 30 გმირი გამოვავლინეთ ჩვენ. დღეს 4 მათგანი კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება და ხაზი მინდა გავუსვა ერთ რაღაცას. 2016 წლიდან დღემდე საგრძნობლად იყო 112-ში არამიზნობრივმა ზარებმა. აჰა. ნაკლებად რეკავენ გართობის მიზნით, აღარ აკეთებენ იმდენ ცრუ შეტყობინებას, ვინაიდან ძირითადი მათგანი, ვინც არამიზნობრივად რეკავს 112-ზე, ესენი არიან მოზარდები და ეს პროექტი თვალსაჩინო მაგალითია იმისა, რომ არ უნდა დარეკონ 112-ზე გართობის მიზნით იმ დროს, როდესაც სხვა შეიძლება ნამდვილად ესაჭიროებოდეს ჩვენი დახმარება და თითოეულმა მათგანმა უკვე იცის, ბავშვებმა, არა მხოლოდ ამ ბავშვებმა, ჩვენ სკოლის მოსწავლეებსაც მასპინძლობთ ყოველთვის, ვუხსნით რა შეგვიძლია ჩვენ, როდის ვეხმარებით, როდის უნდა დარეკონ, როდის არ უნდა დარეკონ 112-ზე და დარწმუნებული ვარ, რომ
Արձերտի մատկանի արդարեք ավսաստորմեզ է գարտոբիս միզնիտ, ռատկան թիտողումա մատկանմա ուկո էիցիսրոմ ծամեպի մարխոց կադամծխոյթե է։ Աստորմետիս պատարա ոտզահատի գմիրի աղսենետ, թկեն Հատ կմա ունդը ինտենսի ուրի կոնտակտի գուաքս մոգլետ, չվենի թանամշրոմլեպի մուդմիվատ եխմարեպի են, չվեն ստումրով են շեմդեք, մատիս կոլեպի մոդի են, չվեն թան ծնոբի երեպի սամաղլեպիս միզնիտ, ուղսնի տետալուրը, չվենի սակմիան բարարիս կարտոբիս միզնիտ աստորմեց է դարեկվադա ամասում խազի գավուսույթ ես ալիան նիշնովանի է։ Մոտի դավից ոտ պիրուելի կախիշույլի նիատ ծամետից լիս նիատ դագույնախ է։ Ագերարիս չու են նիաս բաբուաս գուզը օպերացիա ախալի կակետ է բուլիք կոնդար, ոտեսաց իսել գումք էրդիս արեշի իվիլի իգծնոց, ալի են շեաց ուխա ամանբավումամ, ձիմ է էմոցիուրի պոյոնիս մի ուխետավատ, Երթի երթի օրգիս, մենք համիս համարձգես աչիրով է բատդախմար է բա։ Համարջովոր, նա ալացի ավիկ, աթի գախնացուզար, իվար կետելի։ Հատմելիսի։ Հատ ուղեուս պացիենց, ուստատ մովի խեվի ռախտեպա։ Ակալի Արա, եխա արա, մոսում, բաբուը չէ միախ ուտինը կիրթած է, սամիտեք լատիս։ Այս քոնի սակոնտակտու աս աչիրով բիշմ տխոշ դավրակա ավտ։ Կի, չէ մերի է։ Քոնի գուարի սախելի։ Նիակ ախիշույլի։ Նիակ Միարպիրով արեկշի դիգի մատլովայի ամսա տելեպոնը զարեստույս տա գիտ խարի։ Այ ռոգոր կատացկուտ է, ուծեպ, անն այսե ուծեպ սայդանից որիտ է ռոգոր դա գերեկա։ Սարդոտ դետաչերմ բավշովի տանում մի խսինդարով մի սարիկո սիրցխույլի դա ուծիլով գրուս ադամիաս չել դեպա դախվարվա, ուծիլով ունդը տավորիկո տաստորմեց։ Արա ակսնիշլով այս ուծխո ադամիանի իկնեմատու Սաստրապոտը բաբու էիս դամշույդ է բատու, այի պրոսեսի մերեր ոգոր կանվիտարդը զարիս դարեկույս մերը։ Բաբուը չեմ շետարովիտ ուկ էտ կաղթար, աղացնեք այդ մովասուլի էր, թանց ասվալտ սմրդիտ, թան Ունդա գողախսոտ ես, որ ադամիան էպիս կադարչենը աղոցիլ է բելի արից, դա ունդա կադավարչնեց։ Սոգորի պասուխերի կոնդա։ Շեսանիշնավի, շեսանիշնավի, դա կիտևերթի գոգոնա ունդաց արմումատքինով, կացիլ է բիտ պատարա, մարդա ճանտորիա ծխրացլիս։ Մարդ համ Հայրթի հերթի օրոգիս մետր ամիս ամարդակ ես ուջերով է բոտախմարեպա։ Բեբի է չմի կաղթտած սուտատ։ Միս ամարդ է միտ խարդ, պելի չխարդուր է գենշ։ Հուստավոս։ Հայր դոսախլիատը կորպուսի արիս ես։ Կորկուսի արիս էրդ սադարբազոյան։ Կարգի, ամնով մեր զիխոտակի կավշիր դեպուս աչիրով ուշեն տխովաշ։ Դիախ։ Թկանից է խելի գարեմ։ Մարդա ճանտորիա։ Ամեզ լիս խարմարդա։ Չխրած լիս ուարդ։ Բեբ Հոգոր էտ խոբարով բեբի է գանսակութրեմիս ու ուխարս։ Հիտ խալի լոգոր դարեք է, այդ հանդրոս դարեք է։
როცა ბებო ცუდად გახდა, მე და ბებო მარტო ვიყავით და მოდიში ჩაგეჭრები, როგორ მიხვდი რომ ბებო ცუდად იყო? გითხრა? დედა ძალიან ცუდად იყო, ფერი შეცვალა, ცოტა ცრემლებიც ამოვიდა და მიხვდი. ჯერ დედა ჩემ ჯერ წამალი მივეცი, მე შემდეგ დედა ჩემს დაურეკე, რადგან სამსახურში იყო რომ მოსულიყო. და შემდეგ უკვე მოვიფიქრე რომ დამერეკა 112-ში. მიუთითე ჩემი მისამართი სახელი და გვარი და მოვიდნენ და გადაარჩინეს. რა მაგარია, ბებია როგორ ამაყობს ალბათ შენით, რომ ასეთი სასახელოში ვიშვილდა ბებია? კი. იცოდი წამალით. 112-ში დარეკვაც იცოდი, ესე მობილურიდან დარეკე? მობილურიდან დაურეკე ბებია ჩემს ტელეფონთან. და სტრაფად მოვიდა 112 და დაგეხმარა. დიახ. ხო, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდი. და როგორ ეკითხება, მოდი ხართო უკვეო, წამოხვედი. მართლა ნამყოფია ჩვენთან თან 112-ში და იცოდა ასე ვთქვათ, რა შემთხვევაში უნდა დარეკოს, რა ინფორმაცია უნდა მოგვაწოდოს იმ შემთხვევაში თუ ოჯახის წევრი იქნება თუ კაბატომელი ერთ რამის მიხვდი, იცი და იქნება ცოტა განმარტოთ. აი თქვენი ოპერატორებიც, ოდესაც ბავშვების ხმას იგებენ, უცებ სხვანაირები ხდებიან. ანუ რა ხდება, თქვენი ოპერატორებიც ბავშვების დარეკილზარზე უკვე სხვანაირ მობილიზებას ახდენენ, უფრო აი რა არის, ოდესაც ბავშვი რეკავს. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ეს ალბათ ბუნებრივად ხდება, შეიძლება ითქვას, შედიან მის მდგომარეობაში მალევე და ცდილობენ არანერვიულონ, დროულად დაამშვიდონ, უთხრან რომ გადაცემულია მისამართი, უკვე წამოსულია თქვენთან. ხო, ეს ოფიციალური ხმა უცებ შეეცვალა. ბებო ყავს ცუდად, უთხრან, იმიტომ რომ უცებ გახდა მისი მეგობარი. ცდილობენ რომ ნაკლებად ანერვიულონ, ასე ვთქვათ, ვინაიდან ისედაც დასტრესილები არიან და მართას ხმაზეც ეტყობოდა, მგონი როგორ ღელავდა, ამ ძალის განხორციელებას. კარგი, ელენე უტიაშვილი უნდა წარმოგიდგინოთ, კიდევ 13 წლის ელენე დედასთან ერთად მარტო იყო სახლში, როდესაც დედამ გონება დაკარგა, რა თქმა უნდა, ასე არ დაიბნა როგორც დანარჩენი სხვები, სასწრაფოდ დარეკა 112-ში და დახმარება ითხოვა. ნახოთ ამის ამსახველი პატარა ფრაგმენტი. ერთ-ერთი რიგ ისმენთ, რამის ამაზე გჭირდება დახმარება. ალო, გამარჯობა. დედა ჩემი არის ძალიან ცუდად და კარგა, მე მგონი გონება სუქათკათა თეთრია და ძალიან მეშინია მარტო. თბილისში ხარ თუ რეგიონში? თბილისში ვამბობ. სახელი გვარი მითხარით? ელენე უტიაშვილი. დედა რამდენი წლის არის ელენე? 45. რამდენი წლის ხარ თქვენ? 13. მარტო ხარ სახლში? კი და ძველი ჩემი ძალიან ცუდა. კარგი, დამშვიდი, გადავეცი უკვე სასტრაფოს მისამართი. მოვა ეხლა სასტრაფო დაეხმარება. ჩაკეტილ სივრცეში ხომ არ არის აბაზანაშიან სადმე კარს მიღმა? გამოვიდა და ცუდად გახდა, უცხო დაიწყო. კარგი, დაელოდე, მოვა ეხლა სასტრაფო დედას დაეხმარებიან, დაელოდე. კარგი, დიდი მადლობა. კარგი, დამშვიდი, დაელოდე. კარგი. როგორი ხმილობიანია, დიდი მადლობა, ესეც მოასწრო. ამ ხმას და ჩანაწესრო უსმენ, თავიდან გენერვიულება ხო ალბათ? ხომ ნერვიულება რაღაცნაირად ხელებით მოუფლია. კარგი, ეხლა დედა როგორ არის ამის შემდეგ? კარგად არის ახლა. უკეთ არის. კი ბატონო. მოგვიყევი ახლა რო დარეკეს, აი ეს ხმა, როდესაც სასტრაფოში უბრალოდ 112-ში რეკავდა, იქედა რომ გელაპარაკებიან. ამას მნიშვნელობა აქვს როგორ დაგელაპარაკნენ? კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა, ანუ მეგობრულად თუ დაგელაპარაკებიან, უფრო თამად იქნები, უფრო დაწყნარდები, ან დაგაწყნარდები, ვითომ ანუ ფსიქოლოგია და გაწყნარებს და უყვები რაღაც რა. ხო და უფრო გამშვიდებენ თუ მეგობრულად მოგიდგებიან და თუ ახლა გეტყვიან ერთი წუთი გაჩვენიან ცოტა უხეშად, უკვე ცოტა დაიძაბები, ნერვიულებ უფრო და ანუ მაგაზან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან მნიშვნელობა აქვს ასეთ დროს თქვენს მიერ გაცემულ პასუხებსაც. აი დედა რამდენი წლის არის? 45. შენ რამდენი წლის ხარ? ის რამდენი წლის არის? ბაბუას რა ტკივა? ეს ყოველდღიურად, აი როდესაც ვინმე ოჯახის წევრი შედარებით კარგად არ არის, ასე ვთქვათ, ხო? ასე დროს სუ ეს ყურადღების ცენტრში ეს არის, აი დედა რა წამალსვამს, როგორ უნდა დავრეკოთ ასტორმში? წინასწარ შემზადებულები ხართ ამისთვის? კი, ანუ შეიძლება სხვა მარ გაგამზადო, მშობლებმა არ გაგამზადო, მაგრამ აი სკოლაში, სკოლიდან რამე ინფორმაცია მოიტანო 112-ზე, სხვის გამოცდილებიდან, მეგობრებიდან, ანუ
Ten გავრცელებული ახლა 112 ძალიან. კი ბატონო და მარტივა მარტივია მოწესრიგდე და მობილიზებულად მოიქცე ასე დროს. კარგი, ჩვენ კიდევ ერთი პატივცემული გყავს. ნახე როგორი ცინის უკვე. ბარბარე ციმინტია 8 წლის. ყველაზე პატარა კი. ბარბარემ 112-ში დედის დასახმარებლად დარეკა ოპერატორს პირველ რიგში მისამართის შესახებ მიაწოდა ზუსტი და სრული ინფორმაცია, ასევე ზედმიწევნით ზუსტად აუხსნა დედის ჯანმრთელობის მდგომარეობა და მის დასახმარებლად სასწრაფო სამედიცინო დახმარება გამოიძახა. პირველ რიგში ბარბარე მადლობა ამისთვის, რომ სადაც დედა გადაარჩინე და ეს უკვე იცი როგორ უნდა გადაარჩინო ადამიანი, ნიშნავს სხვების გადარჩენაც შეგიძლია. ახლა მოდით ეს ვიდეო ვაყურებინოთ მაყურებელს. ერთი ორი გისმენთ რა მისამართს ეჭირებ დახმარებას. გამარჯობათ. გამარჯობა. დედის 39-ზე მეტი სიცხე აქვს. მისამართი შეგიძლია მითხრა? დიახ, თბილისში ვარკეთილი მე-6 კორპუსი, მე-3 სადარბაზო. სადარბაზო სანლიც კოდი ხომ არ ჭირდება თუ იცი? არა. ამ ნომერზე დაკავშირება შესაძლებელია? კი. სახელი და გვარი მითხარი შენი? ბარბარე ციმინტია. და თუდად ვინც არის სახელი და გვარი? იამზე სიკინავა. რამდენი წლის არის? 47. რა წუხებს? ანუ 39-ზე მეტი სიცხეს და წამლეს როცა დავალევინებ ხოლმე, უფრო აუწევს ხოლმე სიცხე. დაუწევს ხოლმე სიცხე. რა მე აუწევს ხოლმე. კარგი, შეტყობინება გადავეცი. რამდენი ხანია რაც ტემპერატურა აქვს? 3 დღეა უკვე. თავის ტკივა კიდევ. რაიმე ქრონიკული დაავადება ხომ არა აქვს? არა. კარგი, გადავეცი და ტელეფონთან ყურადღებით იყავი. დაელოდე. მოვაბრიგა. კარგი, მადლობა. არაფერს. შოქში ვარ, რომ როცა უპასუხე, რომ დედას რამე ქრონიკული დაავადება არა აქვს. და მითხარი, იამზე სიჭინავა ახლა როგორ არის? ახლა კარგად არის. კარგად არის. ანუ თქვენ მას რეალურად უშველეთ და გამოაჯამრთელეთ, ხომ მართალია? კარგი. აი, სხვებსაც ვკითხე ეგ და ასე დროს მეც მაინტერესებდა. თუ ვინიცობა დედა თუდად გახდებოდა, წინას არ იცოდი ეს, რომ 112-ში როგორ უნდა დაგერეკა? კი, ვიცოდი. ასე ზედმიწევნით იცი ყველაფერი მისამართიც. ყველაფერი. და დაგე და ვინ დაგეხმარა ამაში? ანუ შენ თვითონ სწავლობ ამას თუ ოჯახში გიხსნიდნენ თუ დედა თუდად გახდეს აქ დარეკე? ან ჯერ ერთი ზოგადი ცოდნა მაქვს, მეორე ჩვენი მასწავლებელი ძგოუნება და ასევე ჩემი ოჯახის წევრები და მესამე ჩვენ მთელი კლასი ვეწვიეთ 112-ს. აა, უყურეთ გამოცდილება რომ მთელი კლასი რო ეწვია, მოდით აი რეალურად თქვენ დიდი ხანია ხართ ამ სამსახურში. როგორ შეიცვალა სტატისტიკა ამ თვალსაზრისით, ცნობადობა დღეს უფრო გაზრდილია 112-ის ბავშვებში? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველწლიურად დღემდე ყოველ დღე ფაქტიურად ვსტუმრობთ სკოლის მოსწავლეებს. უკვე ამ წელს 3000-ზე მეტი სკოლის მოსწავლე იყო ჩვენთან. იქ თქვენს ლამას შენობაში. ჩვენს ლამას შენობაში, დიახ. მე მგონი გოდეთი ჩვენც უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ის ისეთი ლამაზი შენობა, ანუ ეძლევა ბავშვებს დახმარების საშუალება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შემდეგ გვაქვს ესეთი პრეზენტაცია, რომელსაც უტარებენ ჩვენი თანამშრომლები, სადაც დეტალურად აღწერთ, რა შემთხვევაში უნდა დარეკონ 112-ზე, რა შემთხვევაში არ უნდა დარეკონ, რა ტიპის ხმარების მიღება შეუძლიათ ჩვენთან, რა შეიძლება მოყვეს არამიზნობრივ ზარს და ძალიან დიდი პროგრესი გვაქვს. მაგრამ აქ მასწავლებლებიც აღინიშნა სხვათა შორის ეს რომელი საგანია, სადაც მე და საზოგადოება როგორც ვიცი მათგან იქ არის. იქ არის ეს მაგალითად კონკრეტულად როგორ რა შემთხვევაში და სად უნდა დაიდეს. ხო, ბარბარე, ხო. იქ როგორ გიხსნიან ის რაც მაგალითად თქვენ ეწვიეთ 112-ს და იქ აღიხსნეს დაახლოებით ანალოგიურად არის გაკვეთილზე ახსნილი ეს პროცედურები, როგორი ურთიერთობა უნდა კონდეს ადამიანს 112-თან და დაუშვათ რა ინფორმაციას უნდა ფლობდეს, ვინც დარეკავს. ვინც დარეკავს, საოცრად უნდა იცოდეს მისამართი. უნდა უთხრას, ვინ არის ცუდად, მისი სახელი და გვარი, რამდენი წლისა, შენი სახელი და გვარი, რამდენი წლის ხარ და
Ихайцира, гиқуреб, гиқуреб, тан гавигеро 112-ში ხარ ნამყოფი და ვფიქრობ, რომ გაიზრდები, შეიძლება შენ 112-ის ოფიცერიც კი გამოხვიდე. Რა ყოველ შემთხვევაში ისე კარგად ლაპარაკობ. 112-ში ხო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად საუბრობდე და მე მგონი შენ ამას საუკეთესოდ მოახერხე. აი, ქალბატონი მერი ვით იქნები, მერე თანამშრომელი. ისე დეტალურად აყალიბებს რა დროს უნდა დარეკონ, რა დროს არ უნდა დარეკონ, ესეც უცხო. ხო, აი, ეს საინტერესოა, რა დროს არ უნდა დარეკონ, დავრეკოთ. არ უნდა დავრეკოთ გართობის მიზნით, რადგან ვისაც დახმარება სჭირდება, მას უფერხდება ზარი. ანუ მასთან ვერ მიდიან და შეიძლება შენ ყოველად როცა დარეკავს, შენ თან მოვიდნენ. ამ დროს ის ადამიანი იტანჯება, იქ იქნება და ყვდება, რა იცი. ხო, ამიტომ არ უნდა დააკავო ტელეფონის ნომერი. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად მე სოციალურ სელებში მინახავს, მაგალითად ვიღაცას დაურეკია და ვერ ვდგები და ეგე ვინმე მოხვიდეთ, ბორჯომი მომაწოდოთ. აი ამისთვის ხო არ შეიძლება დარეკო 112-ში, ადექი და დალიე ბორჯომი, თუ რაც არის წყალი. მოკლედ, ეხა კომინაცია იცით, იმიტომ რომ რაც მეტი ბავშვი მოვა, ეხა მივხვდით ჩვენ დაახლოებით, იმიტომ რომ 4-დან 2 მაინც არის ნამყოფი თქვენთან და თუ თქვენთან არა სკოლაში მაინც ასწავლიან და მთლიანობაში ივსება ეს ცოდნა და გამოცდილება და როდესაც 4 არ დარეკავს ფუჭად, უკვე ნიშნავს 4 სხვა გადარჩენილ სიცოცხლეს, ხო მართალია? და რა ხან ამ ბავშვებმა საკუთარი ოჯახის წევრები გადაარჩინეს, დედები, ბებიები, ბაბუები, მართლა არიან ჩვენ ესენი ხომ უნდა დავაჯილდოთ? და უნდა დავაჯილდოთ ამისის რა უნდა ვთქვათ, უნდა გადავინახოთ 112-ის გმირების წოდება. 112-ის გმირებით თქვენ დაგვეხმარეთ, თქვენ ჯერ ზანდებით, თქვენ დაგეხმარებით, თქვენ ხართ თავარი მონაწილე, ასე რომ ესე იგი დიდი პომპეზურობით, ნუცა თუ შეიძლება მოგვაწოდეთ პირველი ჯილდო. შენ გამოიძახე და მე გამოვიწახე. კი, კი. მას სახელობითაც არის აწერია, ხო, ვის დავაწერე? სახელობითაც არის აწერია, რა თქმა უნდა, ვის გადაეცემა? კი, ბატონო, არის. ნუცა შემიეცო და მე მოგეხმარებ. ნიბეთ. მუსიკაც ჩაირთო. ესე იგი, თქვენ გამოაცხადეთ ჯობია. 112-ის გმირის წოდება მიენიჭა ნია კახიშველს. დარბაში ტაში გჭირდება. მან განაჩინა საკუთარი ოჯახის წევრი. მოდი ახლა ჩვენ ადმოგცემთ მედალს. ბრავო, ბრავო. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. დაუგუნდის ჩვენს ადგილს შემდეგი. შემდეგი. შემდეგი ჩვენი 112-ის გმირი გახლავთ, მართა ჭანტურია. მართა ჭანტურია. მართა მართა ძალიან დიდი მადლობა იმის იყო ჩაგისთვის. შენ, ჩემო კარგო, მოდი არ დაგიმართოს. მედალს ჩამოვა. ძალიან ბევრი მართანატოლისთვის ეს არის მაგალითი. იმიტომ რომ ბევრი ადამიანი, რომელიც იგივე მე ჩემს გადაცემაში გადამიღია, ცხოვრების წესი ასეთი იყო და როცა ჩვენ მათ ვეკითხებოდით, რატომ ცხოვრობენ ასე, გეუბნებოდნენ, არ ვიცი, ასე დავიბადე, ასე გავიზარდე. ასე ბედნიერი გაიზრდება, იქნება ვინც მის გვერდით მოუწეს მთელი ცხოვრება იყოს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მართა დიდი მადლობა. ხარგადასცემთ. თქვენ გამოაცხადეთ მედალს, მე დავკიდე. კი ბატონო. შემდეგი ჩვენი 112-ის გმირი გახლავთ, ელენე უტიაშვილი. ელენე, რომელმაც მედა გადაარჩინა, კომპლექსო 13 წლის ელენე. კი ბატონო. ელენე, აჰა, ძალიან დიდი მადლობა და ვინ დიდი სურვილი მაქვს რომ ღმერთთან უხნას ბევრი იყოს გადასარჩენი, მაგრამ თუ ვიღმასაც დაჭირდება, ზუსტად ვიცი რომ თქვენ მას გადაარჩენთ. დააჩვენეთ ეს ბავშვი სამყაროს და ომი აღარასოდეს იქნება. მადლობა ელენე კიდევ ერთხელ. და შემდეგი? შემდეგი ჩვენი 112-ის გმირი გახლავთ, ყველაზე პატარა მეოვანდელი დღის მონაწილე ბარბარე ციმინტია. ბარბარე, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ბარბარე, გარდა იმისა რომ ოჯახის წევრი გადაარჩინა, მას აქვს ძალიან ბევრი ინფორმაცია თუ როგორ უნდა დარეკო საჭიროების შემთხვევაში, რა დროს არ უნდა დარეკო და თუ დარეკა უსაფუძვლოდ, ამ დროს შეიძლება სხვა იტანჯებოდეს და რატო უნდა დაიტანჯოს ვინმე. როგორც თვითონ აღნიშნა ბარბარე. 112-ის გმირი. დიდი მადლობა შენ, ეს ჩვენგან საჩუქრად. წარმატებები მინდა. ისურვა და სამაგალითო იქნება შემოგვიერთდით ყველა. ახლა ის გადავშენია საერთო ფოტო გადავიღოთ, რომელიც მე 112-ის ოფისში დაიღო.
დაიკიდება. აკეთა მოდით. მართლა მოდით ჩვენკენ. ყოველწლიურად დარწმუნებული ვარ ჩვენთან ეს დაჯილდოების ცერემონია იქნება და ჩვენი ბავშვები ყოველთვის მოახერხებენ სხვისი სიცოცხლის გადარჩენას. ესენი იყვნენ 112 პატარა გმირები.